მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფები ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ტარო რაიდერ ვეითი, კლასიკური ტარო ჩვენი. ასე თემაზე სანანებელი ხომ არ გაგიხდებათ მასთან ურთიერთობა? ვნახოთ, აბა სურვილი გაქვთ ურთიერთობის, მაგრამ როგორ ხედავს ამ ურთიერთობას ტარო? ხომ მოგიტანთ ბედნიერებას, სანანებელი არ გაგიხდეთ მერე. როგორ ჩანხართ თქვენ და ის? მეორე, დაფარული, რაც უნდა იცოდეთ. მესამე, მისი გრძნობები. მეოთხე, ვინ არის ის, ვინც ეწინააღმდეგება ამ ურთიერთობას? მეხუთე, რატომ ეწინააღმდეგება? მეექვსე, რითი იქნება კარგი ეს ურთიერთობა? ანუ რას მოგიტანთ კარგს? მეშვიდე, ბედნიერი მომავალი. პასუხი. ტარო გაიშლება სქემის მიხედვით. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, ვისაც გაინტერესებთ ამ კითხვებზე პასუხები. ესე იგი, პირველი შეკითხვა თქვენ და ის. მეორე შეკითხვა, დაფარული, რაც უნდა იცოდეთ. რა არის ის, რაც უნდა იცოდეთ და არ იცით? მესამე, მისი გრძნობები. მეოთხე, ვინ არის ის, ვინც ეწინააღმდეგება ამ ურთიერთობას? მეხუთე, რატომ ეწინააღმდეგება? მეექვსე, რითი იქნება კარგი ეს ურთიერთობა? რას მოგიტანთ კარგს ეს ურთიერთობა? და მეშვიდე, ბედნიერი მომავალი. აი ესე. ესე გამოიყურება ეს სქემა. პირველი, თქვენ და ის. აი აქ ჩანს ესეთი სიტუაცია, რომ თქვენი ურთიერთობა არის დაცული სამყაროდან. სამყაროს მიერ დაცვა გაქვთ. ემოციები. თავარანგელოზის ფრთებქვეშ იმყოფებით ორივე, აი ეს არის დაცვა. აგრეთვე რაღაც დროში გაწელილი, დროში გაჭიანურებული. თითქოს თქვენი ორივეს, თქვენი ურთიერთობა რა, აი როგორია იცით? რაღაც კითხვის ნიშნები, ცოტა შიგადაშიგ ტოქსიური, შიგადაშიგ რაღაც კითხვის ნიშნები, რომ აი რატო აკეთებს ამას, რატო მოიქცა ასე. მაგრამ მიუხედავად ამისა, მაინც ურთიერთობთ ერთმანეთთან. რაღაცა ბარიერები გვხვდებათ ცხოვრებაში, მაგრამ მაინც ხართ ერთად. თქვენი ურთიერთობა სულ უფრო და უფრო იხვეწება, სულ უფრო და უფრო პოზიტიური ხდება და სულ უფრო და უფრო უკავშირდებით ერთმანეთს. გარდა ამისა, აქ ჩანს კიდევ რაღაცა ისეთი გამონათება, რაღაცა გზა ბედნიერებისკენ. მეორე, დაფარული, რაც უნდა იცოდეთ. აბა რა არის ეს დაფარული, რაც უნდა იცოდეთ? ჩაფიქრებული პიროვნების განწყობა. ჩაფიქრებული პიროვნების განწყობა არის ასეთი პიროვნება, რომელიც თქვენ ფიქრობთ, რომ სერიოზულად უნდა თქვენთან, მისთვის ხართ მხოლოდ ქალი. მოსწონ ხართ, უნდი ხართ, მაგრამ როგორც დასაოჯახებლად არა. როგორც ქალი კი ბატონო, მიზიდულობა აქვს ძალიან ისეთი თქვენთან. მისი გრძნობები, ნახოთ, აბა ეს რა სიტყვის, მისი გრძნობები. როგორც გითხარით, როგორც ასეთი სიყვარული არ არის. სიყვარული არ არის. ეს არის უფრო ტოლვა. შეიძლება ეხლა თქვენ თქვათ, რომ აი ეს ტოლვა, ეს მოფერება რანაირად უნდა მოხდეს, სიყვარული თუ არ არის. როგორ არა, კაცებს შეუძლიათ ეს არ იყოს და უშოთ სიყვარული, მაგრამ ლტოლვა იყოს. თქვენ მოსწონ ხართ ამ ადამიანს, როგორც ქალი. მეოთხე, ვინ არის ის, ვინც ეწინააღმდეგება ამ ურთიერთობას? ქალბატონი. ქალბატონი ეწინააღმდეგება ამ ურთიერთობას. სხვათაშორის ძალიან საშიში ქალბატონი. მას საქმე აქვს მაგიასთან, არ არის გამორიცხული, რომ მაგია ჩაგიტაროთ ორივეს. განსაკუთრებით თქვენ, იყავით ფრთხილად,
გააკეთეთ დაცვა თქვენ თავზე. დაცვა, რომ არ მოგეკაროთ არანაირი მაგია. მეხუთე. რატომ ეწინააღმდეგება ეს ადამიანი აი ამ თქვენს ურთიერთობას? რა უნდა? რა სურს? რატომ ეწინააღმდეგება? აქ გამოვიდა აი რომ აი ეს პიროვნება, ვინც ასევე თქვენთან არის, აი თქვენთან არის ამ პოზიციით, ამ სტატუსით, კვერთხების მეფე, საყვარლის სტატუსით, ხოლო ამ ქალის მიმართ არის როგორც ყოფილი, სავარაუდოდ მეუღლე. ყოფილი მეუღლე ან ყოფილი საყვარელი. ძალიან გაბრაზებული ეს კაცი აი ამ ქალბატონის მიმართ არის, ძალიან გაბრაზებული, დაუნდობელი, ნაწყენი. ყველაფერი ის, რაც უფუჭებს ამ პიროვნებას ხასიათს, რომ გააგრძელოს აი ამ ქალთან ურთიერთობა. თვითონ ეს ქალი არის ძალიან ციტოგორი, თავისებური ხასიათის, ცივი, უფრო კარიერისტი. აი ესეთი. შემდეგ მეექვსე. რითი იქნება კარგი ეს ურთიერთობა? რას მოგიტანთ თქვენ კარგს აი ეს ურთიერთობა? კარგს რას მოგიტანთ? კარგს არაფერს, მაგრამ სანამ იქნებით, აი როგორ იქნებით, იცით, საუბრებით იქოს, უგებთ ერთმანეთს, მოგწონთ ერთმანეთი ურთიერთობაში, ხანდახან კამათობთ, მაგრამ ისევ ერთად ხართ. აი ეს კამათები კიდევ უფრო მეტად გაკავშირებთ, კიდევ უფრო მეტად მეტ მუხტს წარმოშობს თქვენ შორის. აი ხართ, სანამ იქნებით, იყავით. ეს არის სტაგნაციური ურთიერთობა, რომელსაც არ აქვს განვითარება. თქვენ ჩაფიქრებული პიროვნება ნაბიჯსაც კი არ დგავს, რომ რაღაცა განვითარება იყოს ამ ურთიერთობასთან ერთად ყოფნიდან, ჯერ ის რა, რაღაცა, არა. არ უნდა. გაჩერებულია ეს ურთიერთობა. აბსოლუტურად გაჩერებული. ამ პიროვნებას, ეს პიროვნება არ არის რა, ოჯახის მეოჯახე კაცი ეს არ არის. ეს არის უფრო გართობა, უფრო საყვარლის სტატუსით, ну რაღაცა ესეთი, მექალთანე. დაგვრჩა ერთი კარტი, მე7. ბედნიერი მომავალი. რამდენად არის პერსპექტივაში თქვენი ბედნიერი მომავალი? ღმერთმა ბედნიერი გამყოფოთ, მაგრამ როგორც გითხარით ამ პიროვნებასთან მომავალი არ არის. მოდით ახლა ცალკე შევეკითხოთ ეს პიროვნება, რომ გავწიოთ. ხო? გავწიოთ ეს პიროვნება განზე და თქვენს პირად საკითხებზე შევეკითხოთ. მიმდინარეობს საჯარო გაშლა და თქვენი წილი ბედნიერება სად არის, ვნახოთ. ყველას გვინდა, რომ ვიყოთ ბედნიერები. აი თქვენი წილი ბედნიერება. როგორ ჩანს, როგორ ხედავს ტარო? თქვენ ყველაფერს გააკეთებთ, რომ თქვენი წილი ბედნიერება მიიღოთ. გზაზე, აი ცხოვრების გზაზე გამოჩნდება აი ეს პიროვნება. სავარაუდოდ, იცით, ასეთი მცდელობა ჩანს თქვენკენ, რომ აი ნახეთ, როგორი აქტივობაში ხართ. თითქოს ცდილობთ, რაღაცა ნაბიჯებს დგავთ. შეიძლება რაღაცა კურსებს გადიხართ, სასწავლო კურსებს, სადაც ხშირია სხვადასხვა აი ესეთი გაცნობები. გაცნობის კიდევ ერთი ვარიანტი, რომ საზოგადოებაში გაერიოთ. აი რაღაც საღამოებზე მიიღოთ მონაწილეობა, საღამოებში, პოეზიის საღამოებში, სამხატვრო რაღაც გალერეებში და ასე შემდეგ, სადაც ხალხი მოძრაობს, სადაც ხელოვნების ხალხი ტრიალებს. აი ესე შეგიძლიათ. და გამოჩნდა კიდევაც აი ეს პიროვნება. კვერთხების რაინდი. ის პირველი პიროვნება ხო გახსოვთ რა იყო? ის იყო კვერთხების მეფე. ის უფრო ცხოვრება გამოცდილი იყო.
რომ მაღალ სტატუსზეა ასული, მეფეა, მაგრამ კვერთხების. ეს კი ახალგაზრდა უფრო მასზე, მაგრამ ესეც კვერთხებია. ამ პიროვნებასაც, ისევე როგორც აი კვერთხების მეფეს, მოსწონხართ როგორც ქალი. როგორც ეტყობა თქვენ ხართ ძალიან ისეთი გარეგნობის, რომ ასე იზიდავთ საპირისპირო სქესის წარმომადგენელს. რა გაგრძელება ექნება ამ ურთიერთობას ვნახოთ. რა გაგრძელება ექნება ამ ურთიერთობას ვნახოთ. აქაც ისევე როგორც ის წინა მამაკაცი ნაბიჯის გადადგმას. ამას უფრო უნდა ნაბიჯის გადადგმა, მაგრამ რაღაცა უშლის ხელს, თითქოს წარსული. კვერთხების ორიანია. ადამიანი, რომელიც დაყნობილია წინა კვერთხზე. წინა კვერთხე ეს არის მომავალი, უკანა კვერთხე ეს არის წარსული, პრობლემებიანი. ამ პიროვნებას ჯერ წარსული ვერ მოუწესრიგებია, ანუ პრობლემები, და უკვე აპირებს ნაბიჯის გადადგმას. მოაწესრიგოს ეს და შემდეგ გაიხსნება გზები მომავლისკენ. ვნახოთ პრობლემების დაძლევა. ეს პიროვნება სერიოზულად არ მოინდომებს პრობლემების დაძლევას. თორემ დაძლევდა. მისი სურვილი რომ ყოფილიყო, დაძლევდა. მისი სურვილი რომ იყოს თქვენთან ყოფნის, მე ამას ვსაუბრობ მომავალზე. მისი სურვილი რომ იყოს თქვენთან ყოფნის, მაშინ დაძლევდა ამ პრობლემას. მაგრამ არ აქვს სურვილი. აქაც ისევე როგორც წინა ურთიერთობა ჩანს სტაგნაცია. ადამიანი, რომელიც თით-თით ზარდაადებს იმისათვის, რომ თქვენთან ურთიერთობა გააოფიციალუროს, ხო გესმით? ანუ რაზე ვსაუბრობთ ახლა ჩვენ? მიმდინარეობს საჯარო გაშლა, უფრო სწორად დასასრულს მივაღწიეთ, უკვე მიაღწია. სანანებელი ხომ არ გაგიხდებათ მასთან ურთიერთობა? ურთიერთობა, რომელიც რას მოგიტანთ, ხო, არ ვიცით. აი ესე, არც წინა ურთიერთობა და არც ეს, ცუც და კარგსაც არაფერს არ მოგიტანთ. უფრო კარგი, უფრო კარგს მოგიტანთ, იმიტომ რომ სასიყვარულო ურთიერთობა გექნებათ ქალი ცოდვა მამაკაცის გარეშე და აგრეთვე მამაკაციც ქალის გარეშე. სიყვარულში ყოფნა საერთოდ ზოგადად კარგია ჯანმრთელობისთვის, განწყობისთვის, ვიდრე მარტო ყოფნა. ამიტომ ამ ურთიერთობას მოაქვს მხოლოდ აი ეს ურთიერთობა, რომ გეყოლებათ მეგობარი მამაკაცი და მარტო არ იქნებით. დანარჩენი სხვა, ხო, სხვა არაფერი. არაფერი ისეთი. ჩვეულებრივი ურთიერთობა. რამდენ ხანსაც იქნებით, იქნებით კარგად. მერე შეიძლება მოგწყინდეთ. და ასე. ოკეი, ცხოვრება ეს არის. ესეთია ცხოვრება. არინერულოთ არაფერზე. თქვენთვისაც გამოინათებს სერიოზული ვარიანტი. ანუ ესე იგი, ჩვენ ვისაუბრეთ კონკრეტულ ურთიერთობებზე, ორი ურთიერთობა გამოჩნდა და ამის მერე უკვე შეიძლება სერიოზული იყოს, სერიოზული ურთიერთობა რამე, რომელიც უკვე აი აქ საჯარო გაშლის ფორმატში ვეღარ ჩაეტია. სანანებელი ხომ არ გაგიხდებათ მასთან ურთიერთობა? სანანებელი არა, მაგრამ დროის კარგვა კი არის. დროის კარგვა, დრო თითო დღე, თითოეული დღე, თითოეული თვე, თითოეული წელი არის ძალიან მნიშვნელოვანი, განსაკუთრებით ქალბატონებისთვის. მათ შეუძლიათ ეს დრო გამოიყენონ დაოჯახებისთვის, ბავშვის გაჩენისთვის, დედობისთვის, ბედნიერებისთვის, სიამდგბილობისთვის და სხვადასხვა რამეებისთვის. ხოლო აი ასეთ გართობებს მიაქვს საუკეთესო წლები. და მე აღმოჩნდება, რომ მოიხედავთ უკან, საუკეთესო წლები დარჩება წარსულში. ამიტომ იფიქრეთ ხვალინდელ დღეზე, რომ ძალიან ჭკვიანურად განვლოთ აი ეს დღეები, თითოეული წუთი. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად, დიდი მადლობა, რომ მომისმინეთ. გამოხატეთ თქვენი შთაბეჭდილება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქეთ. თითოეული თქვენი ლაიქი არის უმნიშვნელოვანესი ჩემთვის, თქვენთვის, და როსთვის და როსახის წარმატება განვითარებისთვის.
რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად აროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ დროს საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. თქვენივე ჩართულობით ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. შეგახსენებ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში შეგიძლიათ დამირეკოთ, ჩავუსხდეთ ტაროს, დავუსვათ შეკითხვები და ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული, დამშვიდებული და გაწონასწორებულიც. მინდა გისურვოთ ბედნიერი დღეები, მშვიდობა და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.